მოგესალმებით. ესე იგი, პირველი კითხვა არის, როგორ ჩანს კერასია ტელევიზიებში იმ ნარკოტიკებთან დაკავშირებით. სამწუხაროდ არ გახდეთ საქართველოში, აქედან გამომდინარე, რომ ჩემთვის რთულია მთლიანად სიტუაციის ანალიზი. ზოგადად შემიძლია გითხრათ, რომ როგორ ჩანს გადალაგების პროცესი მიდის სატელევიზიო სივრცეში. კარგია ეს, რომ ხდება კერძო კომპანიებს შორის და ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი არხი ამ საქმისაგან დაზღვეულია, ყოველთვის ასე ჩანს შერჩეულობა. როგორ ჩანს, გაძლიერება ხდება იმედის, ასეთი შტაბეჭილი მექნება, ღმერთმა გააძლიეროს, მაგრამ ჩემთვის ძალიან სამწუხარო იქნება, თუ ეს მოხდება რომელიმე სხვა ტელევიზიის ხარჯზე, პირველ რიგში მაესტროს ხარჯზე, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ მაესტრომ, ასე ვთქვათ, მაესტროს ეს ადაგება სიტყვა დაიმსახურა. დაიმსახურა უაღრესად კეთილგანწყობა, დაიმსახურა პატივისცემა იმ უზარმაზარი სამუშაოს გამო, რომელიც მან გასწია თავის დროზე, იმ უზარმაზარი საუცხო ბიოგრაფიის გამო, რომელიც მას აქვს, და ასე ვთქვათ, იმ შეუპოვრობის გამო, რომელიც გამოიჩინა მაესტროს კოლექტივმა და მისმა ხელმძღვანელმა პირველ რიგში. ამაში ეს სახე, მე ვთვლი, რომ კარგი იქნება, თუ ეს ყველაფერი მოხდება, ასე ვთქვათ, სხვის ინტერესების შევღალვის ხარჯზე. მეცხრე არხი თუ მართლა იხურება, ამაში კატასტროფა არაფერი არ არის. კატასტროფა არის დასაბურველი, ცუდია, ბუნებრივია იმ კოლექტივისთვის, რომელიც იქ არის. იმედი მაქვს, რომ ისინი გადანაწილდებიან სხვადასხვა ტელევიზიაში, ყოველ შემთხვევაში მათი დიდი ნაწილი, იმიტომ რომ პროფესიონალები არიან თავის საქმის. მაგრამ ვიმეორებ, უხეში ჩარევა, უხეში ასე ვთქვათ, მოქმედება ამ სივრცეში გამოიწვევს გაღიზიანების ისეთ ფორმას, როგორიც უკვე ჰქონდა ჩვენ საქართველოსთან მიმართებაში, იმედის დარბევასთან დაკავშირებით და ზოგიერთ სხვა ქმედებასთან დაკავშირებით, იგივე მაესტროსთან დაკავშირებით. ეხლა რაც შეეხება თვითონ მამუკა ღუნტის პოზიციას, იმასთან დაკავშირებით, რომ ხელისუფლების ერთგულთა ერევა ის საქმეში არ მიყვირს, იმიტომ რომ მე არ მინდა გავსნათ ჩხილები და იმ ფრთაზე ვილაპარაკო, რომელსაც მამუკა გულისხმობს, მაგრამ არის ხელისუფლებაში ადამიანები, რომლებიც ასე ვთქვათ, თვლიან, რომ ყველაფრის ცოდნენი არიან, მათ შორის ატელევიზიო პოლიტიკისაც, და აქედან გამომდინარე არ არის გამორიცხული, რომ ეს ადამიანები მართლა ცდილობენ ასე იგი მაესტროს საქმიანობაში ჩარევას. თუმცა მე არა მაქვს მეორე ზუსტი ინფორმაცია და აქედან გამომდინარე გამიჭირდება ზუსტი დასკვნების გაკეთება. პოლიტიკური თვალსაზრისით რა ტიპის პრობლემა უნდა შეუქმნას, რა არ ვიცი. ამ თვალსაზრისით, მე მგონა, თქვა გადაცემების შინაარსის თვალსაზრისით. ხო, რასაკვირველია, გარკვეულ დისკომფორტს შეიძლება უქმნის, მაგრამ პოსტსაბჭოთა სივრცისთვის ეს რაღაცა უცნაური მოვლენაა, რომ რამე ასეთი ტიპის ტელევიზია იქნება თუ სხვა მიმართულება, ასე ვთქვათ, დისკომფორტს უქმნის მის ფლობას თუ ის პოლიტიკაშია. ცოტა უცნაურია პოსტსაბჭოთა სივრცისთვის, მაგრამ დასაფასებელია ეს, თუ ამართლა ასეა. და ყოველ შემთხვევაში, ახლა ევროპული სტანდარტი, დასავლური სტანდარტი რასაკვირველია დისკომფორტულია, როდესაც პრემიერ-მინისტრს აქვს თავისი ტელევიზია, რომელიც მომაუწყებლობს მთელს ქვეყანაზე და რომელსაც შეუძლია, ასე ვთქვათ, იდეაში შეუძლია საზოგადოებრივი აზრი ჩამოყალიბოს ისე, როგორც აწყობს სხვა კონკრეტულ პოლიტიკურ ძალას და ხელმძღვანელს. ეს ესეა. პოსტსაბჭოთა სივრცისთვის არის მოულოდნელი, რომ ისე რასაკვირველია, ეს რამ არ უნდა იყოს. რაც შეეხება საზოგადოებრივ აღთან გაერთიანებას, მე მაგალითად ეს საკითხი ასეთი ფორმით დასმა, და ეს თქვენს მიერ არ არის დასმული, ეს თვითონ ხელისუფლების ზოგიერთ წარმომადგენლის მიერ არის დასმული, არ მომწონს. ის თუ მოხდება კეთილინებით აპარატურის გადაცემა, რაც ყოფილა კიდევაც ასეთი პრეცედენტი, ეს შესაძლებელია, რატო არა, აიღო და გადასცა საზოგადოებრივ მაუწყებელს, იმიტომ რომ ეს შეიძლება, ასე ვთქვათ, გაფორმდეს შესაბამისი დოკუმენტაციით და მოხდეს კეთილინების დემონსტრირება.
Da, ce e heba? Colectiv, colectivul Ce drăgie să acum? Aia e clasări umișnulovane seriam tema romelit metfliro dali umișnulovanu neicos pe vandeli cartuli sa zgadoie bisuza politicos et politicuri trei bisuza. Imi dera meu credal. Rogul sam sa acum sotne rom beuriram sa cartuloși helonurat ketteva helonurat izabeva situația religiu compensie fșoris. Ies cu erzoșem tvorat smokta pankiși, meminte David Gerol, eco sa hopa tvorat nu iadat. Agram situația imi stui sromez, gadzul de șem, gram și cuda, tare uco șekni. Hazga smit vambo, prom, cem tui uco, sutat, colugari parda, ce am osnili, da mi-o hedaurom, religiuri, sutat, confesiuri, conflictistui, zadeba mi din ere. Sakme i sariu, ce ne ertho gaviere, tot cum zdat e nebis, ta sa sfeși, erunuli conflicti, da mi vive ce degi. Rugur chans, mavani ama satavisot iqenebs kargat am gamotsdilebas da sakhmtsipo sazogadoeba am gamotsdilebas veritualistinis. Am tsare gamotsdilebas veritualistinis. Is rats mokhta Guriashi da rats mokhta gansakutrebit Tetri Tsqaros rayonshi, gansakutrebit Khalsusovan, imito ro chemtvis nateli gaxta ro ak imdeni khalki iqo am sakmeshi chartuli da iseti aurzauri atqda praktikulat araprit gamo. Rom, ca să gebe oro, virații sunt, dar le-am nici nu am nicore, confesiuri, dar pe risperebe am oftare. Bebe sau ure, musulmane, satgil dobre, rom, le-am vist clienar rom, absolut tare, o să-ți lasă de agiota și sate hua, că s-ar tare, o are soplit, dar regiunii sunt scorebeli, dar mie ne-am vist ce am oana, m-am dat mai în salut sau. Tito, nici rom, esare, ar trebui de adgili, mi se tocat, ca să cutrebu istoriul, nici nu lobis, rom, esare, colo, tetișenoba, cu adgili, n-a gebe, bai, sunt în titlu, au zola barabob. Este ahlaha nașinebuli, da ik mohta aseti, se tukat, aseti, ce am văzut, amdeni halfi smisla mohta ik, da vitam ga sa putrebuli adgili, sa lu sa vistal sa zresit, es mohtam sa es halonul adgavit. Zare tu na it pasrom, konkretika sa tavi gavane, bo sa kartioloși, ga suni, uko confesiuri, da perispirebis, tu hele supleba mași aktivat arceare. Ac zalis demonstrireba arari saciru. Zalis demonstrireba domareba de mediu oana. Otmuz da tine, da sa-ți și erunul nebăciuris, conflictis. Nie dacă se, ce am cargat guaxos. Țavaget. Pe kide țavaget. Tu este zalis gamo ca nebeticnea martor problema mă goarebul. Saciru a sastrafot profesionale biciartu am sac meșir, omule bănțițien. Era un negacateză, logor negacateză, românsă zeru, românsă-ți apt autorității, Rogul sistemist mi-a dat varta șoris, este spa confesist mi-a dat varta șoris. Asta rom, tuliro, este arizal în seriozul problema, romul s-a zăgat doiba și eleva indozitor ați mă deirut, rogul. E ca titul în Pakistan, dacă aș rebut, ideea e tot din ură. Tina Helis Plum, o la periga a gătea emisului rom, se ghi Pankishi, tradițiul islamic, ce aia națiulebina, vahabitări. Și ele va vahabiti, vahabism este forma romelii ceflare, că eu și are alisate agresiv lucruri celor de Caucasie și mă gândesc, în seriozul lui Maulena. Da, tuli rom, ai am helonuro, bitrati na helis plum, ga agata baiev, nu mă numai zi vahabiti, zara tradițiul islamism de urez. Ga mulți vei șem de ghit, irvel isrom, mohta, discreditația, dacă nu e neba, este tinișnul nou în Institutul Sărbă, Caucasie și tradițiul Institutul Sărbă, vor țări o hutestă sapciu. Meure, mohta, helșeț oba, ima da mie nebisa, romlebit, să spăt politicuri islamist, im de vrebi. Însă nici tu liar, este subta islamie, ma gram, nu e fa, ori a zrea să zicem asta, dacă și vei. Princip și rasul e reprezentat, că mesa meci cu figa în zaurat, ca si ani sirie și sau în vreo.
ამ პანკისელი ახალგაზრდების დაკომპლექტებული. Ხო, ჯერჯერობით რომ მიცოლებულები არ არის ჩამოსვენებული ორს გარდა, ღმერთს უნდა უმადლოდეს, მაგრამ ცოტახანში ესეც მოხდება ალბათ. Თუმცა რომ იქ ესე იგი ამბოხებულებს ძალიან ავიწროებს სამთავრობო ჯარები მოგესალმებით. Პრინციპში მე ვერ ხვდები ვერაფრით, რატო უნდა მონაწილეობდნენ ახალგაზრდა პანკისელი ბიჭები ესე იგი სირიაში მიმდინარე მოვლენებში. Ისევე როგორც ნიჭის ხშირ შემთხვევაში გავიგო, რატო მონაწილეობენ სხვები სხვა საქართველოს მოქალაქეები ავღანეთის ოპერაციაში. Თუმცა იქ არის საგრძნობელი სხვა ობიექტური, ბევრად უფრო მნიშვნელოვანი ფაქტორები. Ასე რომ აი ესეთი სიტუაცია, თვლი რომ ესე იგი წინის წინა ხელისშევარდნაძე დროინდელმა ხელისუფლებამ ჩაუყარა საფუძველი არაჯანსაღვითარებას ბანკიში, მომდევნო ხელისუფლებამ კიდევ უფრო დაამძიმა სიტუაცია, დღევანდელი ხელისუფლება ჯერჯერობით ინიციატივას ვერ იჩენს მდგომარეობას შეცვლას. გარდაბნის თემა მე ვიცი რომ ჟურნალისტებს უკრაინაში ამოუვიდეთ, მაგრამ საკმაოდ მეზარი რომ თუ ორი სიტყვი შევეხები მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ იქაურ საზოგადოებას, იქაურ ხალხს, იქაურ მოსახლეობისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა და გარდაბანში რაც ხდება ეს არის მაგალითი რაც ხდება დანარჩენ საქართველოში. ქაოსი, პოლიტიკური, ორგანიზაციული ქაოსი, რომელსაც მიყევართ ადამიანთა გაუცხოებისკენ, ესე იგი საზოგადოებრივი ინსტიტუტის მუშაობის მოშლისკენ რეგიონში და იმედ გაცრუებისკენ, რაც მთავარია. აი ეს არის ყველაზე მძიმე. ის კი არა რომ თქვა უშიშროების კადრები მართავენ რეგიონს, თან ცუდად მართავენ. ამაში კი არ არის მხოლოდ საქმე. საქმე იმაშია რომ ხდება ხალხის ნების უგულებელ ყოფა, ხაზგასმული. გარდაბნის რაიონი ამის კარგი მაგალითია. სხვა რაიონებიც იყო. არტვის მაგალითი შემილია მოვიყვანო ზოგიერთი სხვა, მაგრამ ხაზგასმული უგულებელ ყოფა ადამიანის ნებისა თან ექსცესების გარეშე. ეს და ცინიზმი რაც ხდება გარდაბნის რაიონში ძალიან ცუდი ნიშანია და ძალიან ცუდად შემოუბრუნდება ხელისუფლებას სამწუხაროდ. მე ვთვლი რომ მე ასე ვთქვათ ყველაფერი გავაკეთე იმისთვის რომ პრევენცია მომეხდინა ამისი. ყველაფერი გავაკეთე და ხა ვერ ვიტყვი ჯერჯერობით რომ ხელები დამიბანია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შემიძლია გითხრათ რომ მომარეობა უფრო ვარესი დამხდა ვიდრე ამ ორი კვირის წინ, როცა პოლიციაბჭოზე პრინციპში მოლაპარაკებული იყო ყველაფერი და ესე იგი რაღაც გეგმა იყო შემუშავებული. აღმოჩნდა რომ მთელი ეს ნასაუბრები რაც იყო პოლიციაბჭოზე, წყალში გადაჭრილი აღმოჩნდა. სამწუხარო